a novelizeção da secretária Chinar será que não dá brot imistkma minda rob otar eites ara marto romanelis gamo ganuslia deuna da sheutsroeba aravet novelizis gamos da isetnaire lohta rob isit irveli gamochena literaturis asparezde iqo ai kritikuli tserit სხვა წევრის კრიტიკული წერილი წარმოსდგა. მე ბასტიტო სტრიქონი არ ქონდა ასეთი დაწერილი. არსებობდა ასეთი ჟურნალი ჩვენი თაობა და ისინი უცხოვნენ ხელს ახალგაზრდებს, პირველად ისინი ვეჭდავდნენ. და 30 წელიწადის მოთხრობები ჩიარჩიეს, იგი მაშინ იყო სკოლის მოწაფე, ჩიარჩიეს რამდენიმე მოთხრობა და გადაწყვიტეს, რომ მინაწერი მიეძებნებინა წერილი პანტელეიმონ ტრიფონოვის ყოველდღიური წერილი თავის დროზე აღიარებული დაფასებული საბჭოთა ხელისუფლებისაგან ამ ხაიდის რომანებს წერდა და მას რომ მიანდეს მან წაიკითხა ეს მოთხრობები და დაწერა კრიტიკული წერილი საკმაოდ მძაფრი თქვა რომ ამ ახალგაზრდა კაცს არაკლია ნიჭიერება მაგრამ ცოტა იდეურად ცოტა მოიკოჭრებს რა დროა გაითვალისწინეთ ცოტა ისე აუცილებელიაო რომ სხვანაირად შეძლოს ჩვენ ძლევამდებობას არა ისე როგორც ეს ახალგაზრდა კაცი ხედავს ძალიან დაფხნენ რედაქციაში და როგორია რომ ასეთი კაცი წარმოგინოს საზოგადოებას ვინც იდეურად 30-იანი წლები, 27-28 წლები გაზდა, იდეურად ცოტა ისე ვერ ახასებს მოვლენებს, როგორც ხელისუფლებას ნებავს, არადა პანტელეიმონ ჩხიკვაძესაც უარს ვერ ეუბნებიან აღიარებული კაცია, როგორც გითხარით. ამიტომ ხოთა ჩხეიძის მოთხრობები აღარ დაბეჭდეს და დაბეჭდეს კრიტიკული წერა. აი ასე შემოვიდა ლიტერატურაში, ესაც უცხოური მოვლენა, საერთოდ ასე არავინარ გამოჩენია. ერთი სტრიქონი რომ მაინც კონდეს დაბეჭდილი ადამიანს რომ განაკრიტიკო. შემდგომში თქმის მის მოველებს თან დევდა კრიტიკის სუსხი, აი განსაკუთრებით ის ეპოქა რომ გაიხასიათოთ. გამოაქვეყნა ასეთი მოველა აკმა. შინასი არის ბრუნდება მოხუცი აკადემიკოსი სოფელში, უკვე აღიარებული მეცნიერი, რომელიც დიდი ხანია სოფელში არ ყოფილა და აუჭდება გული თავისი სახლის დანახვისას, თავის გარემოს რო უყურებს, აკვანს რო შეხედავს თავისას. აი ამას მოყვა ძალიან მწვავე წერილები. როგორ რომ მეცნიერი აღიარებული ჩანდის სოფელში და ვერ ხედავს საკონმეურნეო ბაღებს და ხედავს თავის სახლს და თავის აკვანს, ო ასე დამცირდაო. ეს ალბათ ბურჟუაზიული სამხედროების კაციაო, მაგრამ თუ ბურჟუაზიულიაო, მაშინ რატო არის სიყვარული თახატული? ეს არ შეიძლება დანაშაულია. ერთსაც იწვება. გადის რამდენიმე წელი 46 წელია, მაგრამ მამფაქსაც ვიტყვი, მაინც უშუალოდ სამჯობს არ ეხება, მაგრამ აი ვითარებას წარმოაჩენს ძალიან კარგად. 46 წელია ივნისი, ტარდება საკავშირო ყრილობა, ომი ახალი დამთავრებულია, არის ხელისუფლება გაბრუებული, ახლა გამარჯვებით სოციალისტური ბანაკის ზრდით, უკვე სოფლიო ბატონობა ორ ნაბიჯზეა და აი ნიკოლოზ ტიხონოვი ჩვენ მოხსენებას კითხულობს და ახასიათებს საბჭოთა მწერლობას, ამბობს, რომ ხარში უდგანან ძალიან ერთგულად პარტიას და ხელისუფლებას და ასევე უნდა გაგზელდეს, სხვაგვარად წარმოუდგენელია, მაგრამ არისო გამონაკლისებიცო. მაგალითად, ქართველი მწერლები ამას კი არ ხედავენ, რაც ხდება ამ გრანდიოზული ცვლილებები და მშენებლობები და წარმატებები წარსულში იყურებიან. კონსტანტინე გამსახურდიაო, ლევან გოთუა და ოთარ ჩხეიძე. ოთარ ჩხეიძის ასეთი სტრიქონი მაშინ თარგმნილი არ არის უსულად. უბრალოდ აქედან მიაწოდეს, რომ აი ეს დანაშაული და წარსულში ყურება ეს არ შეიძლება. მით უმეტეს გაარომანტიკულო, კარგი ფერმები, იდეალურ ფერებში წარმოსახვის წარსული და დამატებით კიდე რას ამბობს ტიხონოვი, რომ ეს კარგიო წარსულიო ხო, ეს სამიო ვერ ხედავენო და ოთარ ჩხეიძეო თანამედროვეობასაც ვერ ახედავს წესიერად. ომზე დაწერა მოთხრობა. ყალბათ არის დანახული ომი. ეს არის პოლიტიკური ბრალდებები, სუპელაფერი და ამას რა მოყვა და როგორ მოყვა, ეს კიდე ცალკე სალაპარაკო და ცალკე მოსაყოლია, ცალკე თავგადასავალია. ყოველ შემთხვევაში ოთარ ჩხეიძე და კონსტანტინე გამსახურდია.